როცა ვსაუბრობთ სინათლის ან ნებისმიერი ტალღის გავრცელებაზე, რასაც ინგლისურად transmissions უწოდებენ, ან ტრანსმისიად შეგიძლია გადათარგმნო, ვსაუბრობთ იმაზე, თუ როგორ ვრცელდება ტალღა გარკვეულ გარემოში. მოდი მაგალითად ავიღოთ მზის სინათლე. მზე დედამიწიდან დაშორებულია დაახლოებით 150 მილიონი კილომეტრით, თუმცა მისი სინათლე მაინც აღწევს ჩვენამდე. თუნდაც პატარა ქვიშის ნაწილაკებამდე, მაგათაც კი ანათებს. რამდენი სხვადასხვა რამ უნდა გაიაროს სინათლის სხივმა, სინათლის ტალღამ, რომ მოაღწიოს აქამდე. რამდენი რამ უნდა გაიაროს სინათლის ტალღამ ამისთვის? პირველ რიგში უნდა გაიაროს 150 მილიონი კილომეტრი ვაკუუმი. და სინათლის ტალღების ერთ-ერთი საოცარი თვისება ეგაა, რომ ვაკუუმშიც შეუძლია გავრცელება. საოცარი იმიტომ, რომ როგორც წესი მიჩვეული ვართ ჩვენ, რომ ტალღა ვრცელდება მატერიაში. ამის შემდეგ სინათლემ უნდა გაიაროს ატმოსფეროს რამდენიმე კილომეტრი, ამის შემდეგ სათვალის ლინზაში უნდა გაიაროს, რომელსაც გარკვეული სისქე აქვს და ბოლოს მიაღწევს მიწამდე ან ქვიშის მარცვლამდე. ახლა ამ სინათლის რა ნაწილი გავრცელდება და გავა სათვალის ლინზის მეორე მხარეს დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორი არის ტალღის სიგრძე ამ სინათლის და როგორი არის ის მასალა, რისგანაც შედგება სათვალის ლინზა. მაგალითად, მზის სათვალეს ამზადებენ ხშირად ისე, რომ არ გაატაროს ულტრაიისფერი სინათლე, რომელსაც უფრო მაღალი სიხშირე აქვს ვიდრე ხილულ სინათლეს და შეუძლია რომ თვალები დააზიანოს. ასევე მზის სათვალეს დავუკვირდეთ, დავინახავთ, რომ ცოტა მოსტაფილოსფრო მოწითალო არის და ეს გვეუბნება იმას, რომ სათვალე ატარებს წითელ, სტაფილოსფერ და ყვითელ სინათლეს და ლურჯი სინათლის უმეტესობას ფილტრავს. ამიტომ გამოიყურება ყველაფერი მოსტაფილოსფრო მოწითალოდ, როცა ეგეთი სათვალიდან გაიხედები. რა თქმა უნდა, როცა გავრცელებაზე ვსაუბრობთ ტალღის, ეს არ ეხება მხოლოდ სინათლის ტალღას, ეხება ნებისმიერი ტიპის ტალღას, მაგალითად ბგერით ტალღას. მე ვზივარ ოთახში ვწერამ ვიდეოს, კარი მიხურული მაქვს, მაგრამ კარს იქით რაღაც ხმაური მაინც მესმის. რატომ? იმიტომ რომ ბგერითი ტალღა, რომელიც რეალურად ჰაერში გადაადგილებადი წნევის ტალღაა, ვრცელდება, ანუ ტრანსმისიას განიცდის კედლებში. ჰაერის ნაწილაკები ვიბრირებენ, ეჯახებიან კედლის ნაწილაკებს და იწვევენ მათ ვიბრაციასაც. შემდეგ ეს ვიბრაცია მთელ კედელს გაივლის და ამოძრავებს კედლის მეორე მხარეს არსებულ ნაწილაკებს. ანუ ხელახლა წარმოქმნის კედლის იქით არსებულ ბგერით ტალღას. აკეთებს ერთგვარ კოპირებას. რა თქმა უნდა, ხმა უფრო დაბალი იქნება, იმიტომ რომ ენერგიის ნაწილი იკარგება კედელში გავლისას. და თან ყველა სიხშირე ერთნაირად არ გაივლის კედელს, ისევე როგორც იყოს სინათლის შემთხვევაში. ასე რომ შემდეგ ჯერზე, როცა მოგუდულ ხმას გაიგონებთ გვერდზე ოთახიდან, გახსოვდეთ, რომ ეს არაც ხდება, ანუ იქ წარმოიქმნება ბგერითი ტალღა, ეჯახება კედელს, ამოძრავებს მსგავსად კედლის ნაწილაკებს, ენერგიის ნაწილს კარგავს, ტალღის შემადგენელი ზოგიერთი სიხშირე უკეთ გაივლის ამ კედელს, ზოგი ნაკლებად კარგად და ბოლოს გესმის ერთგვარი რეპრეზენტაცია იმის, რაც იყო კედლის იქით.